რა გაგახდა მათ სასამართლო? რო ამით მაინდევის ვენო? რა გაგახდა? თუ ფული არ ტრიალო. ყარათუბაში მოკლული ახალგაზრდების დედებისა და ახლობლების პროტესტი მკვლელობაში ბრალდებულის დავით კუბლაშვილის სასამართლო პროცესზე გამოუცხადებლობას მოჰყვა. 6 თვის შემდეგ ბრალდებულის წინა სასამართლოს ხდომა დღესაც ვერ ჩატარდა. მიზეზი კუბლაშვილის მჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება გახდა. მოსამართლემ მხარეებს პროცესზე სამედიცინო ცნობა გააცნო, რომლის თანახმადაც ბრალდებულს ჰიპერტონული კრიზი აქვს. სიტუაცია სასამართლო წინა სასამართლოს არ შედგა, სად გადარჩეს ეს სასამართლო მსვლელობა? შემდეგ წამოყოლოდა ექიმი, კურნალი ექიმი ხო იყო ციხის ან ვიღაც, როგორ მორიგეობით არ არსებობს ისეთი, სულ რო დაემართოს ეს დაავადება, რა ხო არის ეს ჩვეულებრივი დაავადება, რომელიც წლები მიყვება? წლები რო დაემართოს ეს დაავადება და გადაადგილება სულ არ შეიძლებოდეს, ჩვენ რა ვქნათ მაშინ? გამოდის რომ დაუჯელი უნდა დარჩეს, ხო? პროცესის დასრულების შემდეგ გარდაცვლილის ახლობლები სასამართლოს ეზოში შეიკრიბნენ და პროკურორთან შეხვედრა მოითხოვეს. მათი განცხადებით კუბლაშვილთან ერთად მისი შვილი და ის მძღოლიც უნდა დაისაჯონ, რომელიც მას ტრაგედიისას ახლდა თან. გატოინდება სასამართლო! რა გაიყო ბოლოს და ბოლოს, ზე ვიღალე! ჯერ სასამრაუნოს არ უნდა დამღალა! არის ბევრი მაშინ ამეიტანო სასამართლო სასამრაოზე! და იქ გაასამართლონ დათო კუბლაშვილი! პროკურორი ყარათუბნელებთან შესახვედრად არ გამოსულა, მან სასამართლო კომენტარის გარეშე დატოვა. გარდაცვლილის ახლობლები კი იმპირობით დაიშალნენ, რომ თუ მომავალ ხდომაზე ბრალდებული არ გამოცხადდა, საპროტესტო აქციებს უზენაეს სასამართლოსთან გამართავენ. მომავალის ხდომა ხვალ დაინიშნა, სავარაუდოდ ხვალ გახდება ცნობილი ბრალდებულის ფსიქიატრიული ექსპერტიზის პასუხიც. ჯერ არ არის გოგოდი დასკვნა. დღეს შევიტყვით, რომ ზადარინო უნდა ჩავიბაროთ. არ ვიცით არც შინაარსი და არც თვითონ დასკვნა. ზადარი თუ არა, ეგეც არ ვიცით ბოლომდე. და როცა იქნება, წარმოვადგენთ და შინაარსაც გაეცნობით და თვითონ დასკვნასაც იხილავთ.